ჯერჯერობით არ ვიძვრებით არაფერს. რატო გამახსენე? ოჯახის ისმით. კარგად, გაპატირებთ. რატო მიგზავნიდი? მდებარე მასწავლებლები კარგები არიან. თაობა. მეუღლე და ჩემს Я не Илона, я Шорина. Вы не на машине. А вы уже уходите, Тамил, надо сфотографировать. Ваш сосед уходит уже, бросает вас. წარმატებები და ჯანმრთელობა, კიდე იმდენი სიცოცხლე. Вот так вот нас, пожалуйста, да, камера мне сделайте. Вот оттуда, наверное. კიდე მრავალი წლები. ერთმა ჯანმრთელობა. С праздником вас. Можно? Бабушка Луиза. Это наша дорогая, она знает или нет? Да. Вот туда пока на минуточку. Одну секунду, пока. Ты поставь, Сейчас мы რომელი ხარ? არ ვარ ჟურნალისტი. მოიც, მოიც. ისე მჭირდებოდეს. კაცი, ხელი იქ აა, ბატონი ისაა. Ну, куда так быстро ушел? ორი წლისაა, 102. დაბადების დღე რო ქონდა, ტორტი მიუტანეს და გადადო იქ, მე ხორცი მომიტანეს. მადლობა ხალხო. ეს სტალინის პორტრეტი არა გაქვთ? არა, დამავიწყე ვერ. ეს არავის არ ვინც და მე ახლა გავახსენებ რო წამო დაგვსვა, წამო, წამო დაგვსვა. წამო დაგვსვა. აბა. ესე გამაიწიეთ. ნახე რა გოგოს გვერდზე უნდა კავალი არა პრივილი. არ დამაშავე, არ დამაშავე. თან უმცროსია შენზე სამი წლით პატარაა. ნანუკა, შენ რა გოგოა? დაიცა, გამო კადრები გადავიღე. მოქვს, ბიჭი. აჰა. იმედია რომ ურხარიო ბატონო კობაში არ დამყოვოს. არა, არ დავყოვ. გავაბრძანე. ასე გაყვეთ. ხო მოგილოცათ მერე ბატონმა კობამ. ასეთი გახდა 15 მარტს. ჩემი ისა აფხაზიშვილი 102 წლის გახდა. ეხლა ამათ მოუყევი ის ექთანი რო გიყვარდა. უკვე დამალვას ადრე არა. მოკლედ ყველაფერი არ აპარატ. არ ვიცი, დაუვეკე რა. დავქვა ყველაფერი დავქვა. ახალგაზრდობა გაიხსენეს. არა მიშა, საკალათო ჭიკვიტი ტახი. მოდი ჩავწერე და მერე Это, наверное, последние. აქედან მიდი ნანუკა, მიდი. Я не позволю. Я не позволю. 95. Будет 105. Жалко, что ли? Тяжело живется. Слепой. Что так? Ну, я так. Одна глаз. Один глаз, слава Богу, чтобы он у вас и дал долго, а у меня ничего нет. Я туда пройду. Сейчас зайду. ნიკუშა, აქეთ ვარ. ნიკუშა. Я буду смотреть, да. რაღაცა ოპერაცია გაუკეთებია. Нормально. Всё нормально, здесь. All right. А я спрошу, он скажет, когда ехать? Мне сказали. Ага, скажи, скажи, Иванович. Всё будет. ქალბოტრავით ვარ. რა შეგიძლიათ რომ მოგვიყვეთ, აი რა შეგიძლიათ? მიდი, მიდი. ყველაფერი ზღვაში დავდივარ, მე ზღვარე ვიყავი, რო წამიყვანეს, ყველაფერი სალამდე და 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 გამოყვანეს დაკვეთილია ბანები გაგვიყვეს მერე ძალიან ბოლოს და ქართული ვიდეო გამოიყვანეს, ძალიან სახელო ვიდეო ჩამოყალიბდა და ქართული. საქართველო შევიდა და გავთავი გამოდევი ბებენო არ უკამანდო თუ არ უნდა კამანდა 42 წამიყვანეს 48-ში და 48-ში რომ მარტი სადგურზე ვიყავ თბილისში. მშვიდობისთვის იბრძოდით? მშვიდობისთვის. თავად მშვიდობა და როდინუ დასწავლება. ქართული ვერ ჩამოყალიბდა და სახელო აი, აბა გილოცავთ, აუ. ხო და მერე მითხოვა მე მაშინ არაფერი არ მე ჩემთან მოდის სამშაბათს ჯერ. დეტალიზაციაზე. გაიხარეთ, მე მიყვარხარ ყველანი და გაიხარეთ და სულ სიხარული და ბედნიერება ყველა. რა მომკლენ რა, არ შემიძლია. საღდღო ქუჩაში ვიყავი გამოკიდებული, რომ ვერ გავისურვე რა ვერია. მე შეგდები. Ну всё, я тоже опоздал. Сколько вам лет? Я в России. აა нет, აქ არ არის, მაგრამ შანსი არ არის. გუშინ ერთად ვიყავით რა. გელას ისე ქენი რა. Отец был, да, იქნება. Спасибо. Спасибо вам.